Karda kar programı İtalya'sın hepsi, şemdumşi, siyebis, sulh ofisi, dağvetsiz hepsi, amgar kurulu samuşa uşa sulubas. Ak çün kaps zalyan didra odinu bit aktivist ebi, rumle bit stadiyen karda kar da gamuk itxaven, mukallak hepsi, da amuk çöleps. Şemde es siyebi, ratmune gadeyetse bu gazetadiz komisiyas da muhteba şecereba im siyebtan. გამორჩენილ პიროვნებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვეცდებით ჩავსვათ, ასე ვთქვათ, ერთიან საარჩევნო სიებში და ვინც იქნება, ასე ვთქვათ, გამოვლენილი, გარდაცვლილი და ვთქვათ, საზრდასული, ამ ყველაფერს აღვნიშნავთ ჩვენს მასალებში. ნელი ბასტეჯიანი, მარინა ბასტეჯიანი, ვიქტორი ბასტეჯიანი და ნადია ბასტეჯიანი. Я в этом мире уходила даже. Эти люди не живут. Мы здесь живем уже 11 лет. Реестр у меня здесь на руках. Я записана тут. Кто из Ахалзея, хоть? Где? Это все с Абхазии, беженцы. Да. Там где ват? А что это? Все без тазы стоят. Сейдла ваша молодец. Ну, кзар, акиртава? ხაწელია უკვე აქ ცხოვრობ და ასეთ პიროვნებას ამბლად არ ვიჩნევ. სადაც შევიყავით ნებისმიერ სახლში, კარგად შეგხვდნენ, დადებითი განწყობა იყო, გვეხმარება ყველა, რომ გადავამოწმოთ ინფორმაცია. უმეტესი უზუსტობა მიწერილი არის ოჯახებში, სხვადასხვა პიროვნებები, რომელსაც არც კი იცნობენ.